საღამომშვიდობის ეს ტრიბუნა გახლავთ, მე მისი წამყვანი გიორგი გვიმრაძე ვარ. დღეს საუბრობთ ბოლო პერიოდში გახშირებულ ევროპარლამენტართა და ამერიკის კონგრესმენთა მიერ გამოთქმულ შენიშვნებსა თუ კრიტიკაზე და ჩვენთან ერთად ამ თემაზე სასაუბროთ დღეს იქნებიან პოლიტიკოსები, პარლამენტარები და ასევე პარლამენტს მიღმა არსებული პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები. დავით ჭიჭინაძე იქნება პოლიტიკური მოძრაობა ტრიბუნას ლიდერი და დამოუკიდებელი დეპუტატი პარლამენტარი. მამუკა აჩბა წარმოადგენს ერთიან საქართველოს დემოკრატიულ მოძრაობას, პოლიტიკური საბჭოს წევრი გახლავთ იგი. გოჩა თევდორაძე, პატრიოტთა ალიანსის პოლიტიკური მდივანი და ბატონი გიორგი გაჩეჩილაძე, საპარლამენტო უმრავლესობა ფრაქცია ქართული ოცნება მწვანეების თავმჯდომარე. საღამომშვიდობის ბატონებო, დიდი მადლობა მობრძანებისთვის და იმისთვის რომ ამ თემას ასე დროს უთმობთ და გსურს საუხსნად საზოგადოებას თუ რა შეა საქმე ამ საკითხთან დაკავშირებით. მე უბრალოდ რამდენიმე საკითხს თქვენ შეგახსენებთ და მაყურებელსაც თუ რა ძირითად კომპონენტებს ეხებოდა ეს კრიტიკა, რომელიც ამ ბოლო დღეებში გაჟღერდა კონგრესმენებისა და ევროპარლამენტარების მხრიდან. არის დემოკრატიის უკუსლაზე საუბარი, დემონსტრატების დარბევაზე, ოპოზიციის ლიდერთა სამართლებრივ დევნაზე, საარჩევნო სისტემის საკითხები იყო მიბმული ეგრეთ წოდებულ ინტეგრაციის საკითხთანაც და მათ შორის არჩევნების ლეგიტიმაციის საკითხთან. საბოლოო ჯამში ერთ-ერთმა ევროპარლამენტარმა საქართველოს უკრაინასაც შეადარა, სადაც თქვა, რომ უკრაინა დემოკრატიულად ვითარდება და საქართველოში გვაქვს უკუსლა და ასევე ანაკლიის პორტის საკითხი იყო მოხსენიებული კონგრესმენების მიერ და რუსეთის გავლენების გაძლიერება ამ ფონზე. ცხადია, მინდა პირველ რიგში დავიწყო იმით, რომ თქვენი შეფასება როგორია, რამდენად იზიარებთ ამ კრიტიკას, ამ შენიშვნებს და როგორ ფიქრობთ, რისი შედეგია ეს ყველაფერი, ამგვარად გამოთქმული შენიშვნები კონგრესმენებისა და ევროპარლამენტარების მხრიდან. ბატონი დავით, მოდი თქვენგან დავიწყოთ. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. რა თქმა უნდა, ჩამონათვალი იმდენად დიდია, რომ ყველა ცალ-ცალკე იმსახურებს ახლა ესე რომ ვთქვათ პასუხს, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ პრაქტიკულად ყველაფერი ერთი მოვლენიდან გამომდინარე განვითარდა. მე ვფიქრობ, ეს უკვე იმის მანიშნებელია, რამდენად არასწორი ნაბიჯი იყო გადადგმული 14 ნოემბერს, მე მგონი კენჭისყრის დროს, როდესაც ქართულმა ოცნებამ თავისი მიცემული დაპირება მოსახლეობისათვის, ზოგადად საზოგადოებისათვის იმ საპროტესტო მუხტის არსებობის პერიოდში გასცა და გამოვიდა, რომ საერთოდ არაქართულ ხასიათში ჩაჯდა, იმიტომ რომ რაღაც მხთალი გადაწყვეტილებასავით გამოჩნდა რა. და კიდე ერთხელ გამოჩნდა, რომ აბსოლუტურად უპასუხისმგებლო ხელისუფლება, იმიტომ რომ როდესაც შენ დაპირებას იძლევი, ის მერე უკანა რიცხვით არ უნდა დაუქვემდებარო რევიზიას და არ უნდა თქვა, რომ თურმე სახელმწიფოებრიობას ექნებოდა პრობლემა აქედან გამომდინარე. იმიტომ რომ ამასთან მიმართებაში თვითონ ქართულ ოცნებაში, როცა საკონსტიტუციო ცვლილება ხდებოდა, საკმაოდ დიდი დისკუსია იყო იმასთან დაკავშირებით და ვიყავით სულ რამოდენიმე 2-3 კაცი, რომელსაც გვიწევდა იმის მტკიცება, რომ შერეული სისტემა ამ ქვეყნისთვის არის მნიშვნელოვანი დღეს, იმიტომ რომ თანაბრად იყოს მეტნაკლებად წარმოდგენილი მთელი საქართველოს პარლამენტში. მე შინაგანად ბოლო დამითანხმე საერთოდ ზოგადად რა და ბოლო პირობა ის იყო, რომ 24 წელს მაინც შევიტანოთ 20-ზე არ დავთანხმდი არანაირად. მაშინ მე და კახა ოქრიაშვილი ვიყავით, ბოლოს კახაც კი გატეხეს, რო იტყვიან რაღაცნაირად და ვიყავი ბოლო მე, რო იტყვია, ბოლო ბასტიონი, თარიღიც კარგად მახსოვს, 20 ივნის დამითანხმა კვირიკაშვილმა, რომ 24 წლიდან მაინც გადავიდეთ პროპორციულზეო და მე ვთვლი, რომ შერეული სისტემა ეხა იქ თანაფარდობა, რა თქმა უნდა, არასამართლიანია 77-73 ეს არ არის სწორი, მაგრამ ეს მეორე საკითხია, მაგრამ ის რომ მე მოხდა პირობის გაცემა, ეს უკვე აბსოლუტურად სხვა სიფრთხეში გადავიდა. ანუ მთავარი აქცენტი და მთავარი განმაპირობებელი არის პირობის გატეხვა. პირობის გატეხვა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ხელისუფლება, რომელიც პირობას იძლევა და მერე ათვითცნობიერებს იმ პირობის სიმძიმეს და მერე იწყებს ანალიზს. ანუ აქედან გამომდინარე, მის მიმართ აბსოლუტური უნდობლობა ჩნდება, იმიტომ რომ ის საარჩევნოთაც, ესე იგი, გამოდის მხოლოდ და მხოლოდ ხმების მოსაზიდად. იმ მომენტში გამოვიდა, რომ მხოლოდ და მხოლოდ ხალხის დასამშვიდებლად. ესე იყო გადაწყვეტილება და არა სახელმწიფოებრივად და თან ამ ბოლო პერიოდში კიდე ძალიან სამარცხვინო ის გამოჩნდა, რომ გუშინ უსმენდი ვოლსკის გამოვიდა და თქვა სახელმწიფოებრივად დაიწყეს საუბარი, გამოვიდა მერი, ლაპარაკობს სახელმწიფოებრივად. ესე იგი გამოდის, რომ მე ამბოხე დეპუტატები არ ყოფილან და მე როდესაც ვიძახდი, რომ ეს დადგმული სცენარი იყო, იქ იჯდა შესაბამისად ადამიანი
ლაშა ნაცვლიშვილი, რომელიც უნაწილებდა ყველას, ვის რა უნდა ეთქვა, მისი დაწერილი ტექსტები იყო, თუნდაც ხუნდაძისთვის, თუნდაც იმისთვის და ერთადერთი დეპუტატი იყო მეთქი ოთარ დანელია, რომელმაც პირდაპირ ამ შეკრებაზე უარი უთხრა, რომ არ მიიღებდა ამაში მონაწილეობას, ის დამტკიცდა. ეხლა მე ეს შიდა ინფორმაცია მქონდა და შესაბამისად აქედან მე დავინახე, რომ უბრალოდ ხელისუფლება არავითარ კავშირში არ არის, არც სახელმწიფოებრივ აზროვნებასთან, არც ერთადერთი მისი მამოძრავებელი ძალა არის, რომ დარჩეს ხელისუფლებაში. და თუ ამას ფიქრობენ, რომ ეს არის სახელმწიფოებრივი ხედვა, რომ ხუნდაძეები, ესენი, რო იტყვიან, ეს ადამიანები იჯდნენ სავარძლებში, მე ვფიქრობ, ამას უკვე შესაბამისად ნებისმიერი ფორმით ჩატარებული არჩევნები გვაჩვენებს, რომ ეს ესე არის. ბატონ მამკა, რამდენად ეთანხმებით მოსაზრებას, რომ ეს ყველაფერი დიდწილად დაკავშირებულია პირობის არ შესრულებასთან? მოგესალმებით, მესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. ძალიან ძნელია რამდენიმე წინადადებით შეაფასო ის მოვლენები, რა მოვლენების დღეს ვითარდება საქართველოში, მაგრამ მოდით დავიწყოთ იქიდან, რომ თუნდაც რომ წარმოვიდგინოთ და დაუშვათ ის, რომ თუნდაც ერთი წუთით წარმოვიდგინოთ, რომ ვიყო ოცნების, ქართული ოცნების მხარდამჭერი, როგორ შეიძლება გავამართლო მათი მოქმედება, მათი ქმედება, მათი თუნდაც ის გადაგდება, რაც ქართულ ხალხს და ქართულ ამომრჩეველს, საკუთარ ამომრჩეველს მათ რაც გაუკეთეს. Იმიტომ რომ ეს არის პოლიტიკურად, აბსოლუტური პოლიტიკური სიბეცე, რაც მათ გააკეთეს და რასაც აკეთებენ დღესაც, მით უმეტეს, როდესაც გენერალური მდივანი ქართული ოცნების აცხადებს იმას, რომ არა მარტო 2020-ში, არამედ 2024-ში წარგვაწყობს უკვე პროპორციული სისტემით არჩევნების ჩატარება. ეს იმას ნიშნავს, რომ ქართული ოცნება უკვე დარწმუნებულია იმაში, რომ ის ვერც უმრავლესობით და ვერც ნორმალური შემადგენლობით ვერ მოდის უკვე საკანონმდებლო ორგანოში. ეს იმას ნიშნავს, რომ ქართველი ხალხის გადაგდება მათთვის არის ჩვეულებრივი ამბავი და ისე უნდათ გაატარონ ეს როგორც მათ სურთ იმისთვის, რომ შეინარჩუნონ ძალაუფლება. მაგრამ აი ეს ყველაფერი, აი ქართველი ხალხის გადაგდება, მე თქვენს ფრაზას გამოვიყენებ ამ შემთხვევაში და პირობის არ შესრულება და ასე შემდეგ. საბოლოო ჯამში ქართველმა ხალხმა უნდა შეაფასოს თუ ჩვენმა დასავლელმა პარტნიორებმა. ბუნებრივია ეს უნდა შეფასდეს ჩვენი დასავლელი პარტნიორების მხრიდან. ვერდიქტი ქართულ ოცნებას, ხელისუფლებას ვინ უნდა გამოუტანოს საბოლოო ჯამში. მოდით მაშინ საკითხს ესეთნაირად დავაყენებ. როდესაც რამე კარგი ხდება, ხელისუფლება საკუთარ თავზე იწერს იმას აუცილებლად მოყავს ისო ჩვენი დასავლელი პარტნიორები და ჩვენი ამერიკელი და მსოფლიო თანამეგობრობა ჩვენს გვერდით დგას. ამ შემთხვევაში, როდესაც არ დგას, ქართული ოცნების გვერდით ჩვენი თანამეგობრობა, რომელიც უყურებს ამას და ყველაფერს ამას აფასებს, მათი ადეკვატური შეფასება რაც ნახეთ. ამ შემთხვევაში რა პასუხი უნდა გასცეს თავის ამომრჩეველს ქართულმა ოცნებამ. ამას ბატონ გიოს კითხავ, მაგრამ ამ საბოლოო ჯამში მაინც ეს არის და ბატონ გოჩა, თუ შეიძლება თქვენც რომ მითხრათ საბოლოო ჯამში, როგორ უნდა მივიღოთ ზოგადად ამგვარი ტიპის შენიშვნები და კრიტიკა, არის თუ არა მასში გარკვეული საფუძველი ამ კრიტიკისა, არსებობს თუ არა საფუძველი ამ კრიტიკისა და თავისთავად რას ნიშნავს, როდესაც აი ამგვარი ფორმით გამოიხატება ხოლმე და თითქოს გარკვეული მითითებებია ამ შენიშვნებში, ნათქვამი თუ რა უნდა მოხდეს იმისთვის, რომ მაგალითად ესეთი ფრაზაც იყო ამ კონგრესმენების დღევანდელ წერილში, რომ მოუწოდებენ ქვეყანას არ დააყენოს არჩევნების ლეგიტიმაცია კითხვის ნიშნის ქვეშ. საქმე იმაშია, რომ სიტუაცია ჩვენს ქვეყანაში უფრო მძიმედ არის, ვიდრე აი ეს შეფასებები, რომელიც დღესაც ვნახეთ და ცოტა ხნის წინ ამერიკელი სენატორებისგან და კონგრესმენებისგან. უფრო მძიმე სიტუაცია, თავისთავად ასეთი შეფასებები იქნებოდა, საქმე იმაშია, რომ ხელისუფლება რეალურად იმსახურებს ესეთ შეფასებებს და ესეთ კრიტიკას, თქვენ აი საუბრობდით ვერდიქტს ვინ გამოუტანს. საერთაშორისო თანამეგობრობა თუ საქართველოს მოსახლეობა. თავისთავად საქართველოს მოსახლეობა გამოუტანს ვერდიქტს და ეს ალბათ კარგი იქნება თუ არჩევნებზე მოხდება 2020 წლის არჩევნებზე და არა არჩევნებამდე ქართული ოცნება ისეთ ნაბიჯებს დგამს და ჩვენ თუ აი უბრალოდ გადავხედავთ ამ მოვლენებს რა ხდება და როგორია განცხადებები ხელისუფლების წარმომადგენლების. აი კობახიძე, პირველი კანონმდებელი, უმთავრესი კანონმდებელი პარლამენტის თავმჯდომარე გახდა მაშინ, როდესაც ხელისუფლებამ 2024 წლისთვის შეიტანა ცვლილებები კონსტიტუციაში პროპორციულ სისტემაზე გადასვლასთან დაკავშირებით და აი ნოემბრის მოვლენების ნოემბერში გააკეთა განცხადება, რომ
გადადიოდა უკვე მთლიანად პროპორციულ სისტემაზე 2020 წლიდან, მაშინ აი მას დავესესხებით თვითონ. რადგან შერეული სისტემა შეიცავს იმ საფრთხეებს, რომ მოსალოდნელია ერთი პოლიტიკური ძალის მიერ ძალაუფლების უზურპაცია, ამიტომ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ 2020 წლიდან გადავიდეთ მთლიანად პროპორციულ სისტემაზე. დღეს რა ხდება მაშინ, როდესაც მოსახლეობა უკვე დავტოვეთ ისევ აი ამ შერეული არჩევნების შერეული სისტემის წინაშე, ახლა აღარ არის ეს საფრთხე. აღარ არის ეს საფრთხე, მაგრამ ხელისუფლება მიეჩვია იმას, როგორც ახლა აი სამინისტროები ადრე შეაერთეს და მოტივად გვითხრეს, რომ ეს იქნებოდა საბიუჯეტო თანხების ეკონომია იქნებოდა და ბიუროკრატიულ ხარჯებს შეამცირებდნენ, ეხლა აპირებენ ისევ გაყონ და მოტივად იგივეს გვეუბნებიან. ეს ბიუროკრატიულ ხარჯებს შეამცირებს. ამიტომ ეს ხელისუფლება ამას არის მიჩეული. არათანმიმდევრულია და ხშირ შემთხვევაში ძალზედ არ მინდა ამ ტერმინის გამოყენება, მაგრამ არაადეკვატურიც არის ხელისუფლებისგან განცხადებები. თან ეხლა უფრო უარეს ვისმენ ჩვენ. მე ვხედავ პარლამენტის ეხლა მოქმედი თავმჯდომარის განცხადებებს და მეგონა რომ ერთხელ რაღაც აზრი გაექცა და სიტყვა გაექცა თქვა, როდესაც ორი სენატორის მიერ ასეთი შენიშვნები გამოქვეყნდა, მაშინ მან თქვა, რომ ორი სენატორის მიერ გამოთქმული მოსაზრება ჩვენთვის არ არის ძალზედ მნიშვნელოვანი. ჩვენთვის საშინაო დავალება და სახელმძღვანელო დოკუმენტი არის ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადება და ეს გაიმეორა ორი კვირის თავზე კიდევ. ასეთ განცხადებას, როცა პირველი კანონმდებელი აკეთებს, რომ თურმე საშინაო დავალება და სამოქმედო გეგმა და პროგრამა არის სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადება, არა საზოგადოების დაკვეთა და ქართული საზოგადოების, როცა დამოუკიდებელ სახელმწიფოებრიობაზე გაქვს პრეტენზია, ეს განცხადებები არ უნდა კეთდებოდეს. ხედავთ რა სავალალო მდგომარეობაში ვართ ამის გამო და საარჩევნო სისტემაზე არ არის მარტო იქ საუბარი, იქ არის უკვე ეკონომიკურ პრობლემებზე ქვეყანაში, ეკონომიკური განვითარების, აქ არის დემოკრატიის კუთხით უკუსვლაზე და მთელი რიგი პრობლემები, რომელიც ალბათ კიდევ ამის გარდა რა პრობლემებიც არის, რომელსაც ჩვენ ყოველდღიურად ვაწყდებით ამ ქვეყანაში და ხელისუფლების უმოქმედობით თუ გარკვეულწილად ქმედებებით არის გამოწვეული, აი ეს არის პრობლემა ამ ქვეყანაში. ამიტომ ეს ერთი ხელის დაკვირით თავისთავად ცხადი ესე ვერ გამოსწორდება. მე თავად ვიყავი მონაწილე იმ შეხვედრებისა, რომელიც აი ოპოზიციასა და ხელისუფლების წარმომადგენლებს შორის ელჩების მოდერატორობით მიდის. აი იმ შეხვედრაზე, ერთ-ერთ შეხვედრაზე, რომლის მონაწილე მე გახდით, მაშინ იყო ოპოზიციის მიერ შეთავაზებული, აი გერმანულს მე ვერ დავარქმევ, არ არის მოდელი გერმანული, აი ამ მოდელზე მსჯელობა და თავიდანვე იკვეთებოდა ისეთი მოსაზრება, რომ ხელისუფლება აქედან ამოიღებდა მხოლოდ მრავალმანდატიან მაჟორიტარულ ოლქებს და ამაზე ისაუბრებდა. ბოლოს როცა აი ეს შეხვედრა სრულდებოდა, გამოითქვა იქ მოსაზრება, რომ აი ჟურნალისტებთან თქვათ როგორ წავდგებოდით. აი ეს მომენტი ვის ინიციატივაც იქნებოდა შერაცხული და ასე შემდეგ და იქ ელჩებმა გამოხატეს პოზიცია თვითონ აი ჩვენ ინიციატივად ჩათვალეთ ეს როგორღაც კონსენსუსამდე მიდით როგორმეო და ხელისუფლებაც ამას მიესალმა და აი ეს ხელისუფლება ერთი კვირის თავზე გამოდის და ამბობს რომ არავითარ მრავალმანდატიან ოლქებზე ჩვენ არ ვიმსჯელებთ. ხელისუფლება იმ პოზიციაში არა მარტო საქართველოს მოსახლეობა გადაადგა, არამედ საერთაშორისო თანამეგობრობა, მაგრამ არ არის ესეთი კალკულატორი ამ ქვეყანაზე, რომ ქართული ოცნება რასაც დათვლის უმრავლესობაში იყოს. არ არის ეს კალკულატორი თავისთავად ცხადია. მადლობა ბატონ გოჩა, ბატონ გიორგი. არის თუ არა თქვენი აზრით გარკვეული საფუძველი მაინც იმ კრიტიკაში, რომელი კრიტიკაც გამოითქმის და რას უკავშირებთ დასავლელი პარტნიორების მხრიდან ცალკეული წარმომადგენლების ცხადია ეს არ გამოხატავს მთელი კონგრესის ან მთლიანად ევროპარლამენტის დამოკიდებულებას ცხადია, მაგრამ მე მაინც ვთვლი რომ მაინც მნიშვნელოვანია, როდესაც ასეთი განცხადება. თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არის თუნდაც ერთი კონგრესმენის ასე ვთქვათ განცხადებაც კი, თუმცა მოგესალმებით ამერიკის კონგრესში არის 530-მზე ასე ვთქვათ კონგრესმენი. და მთავარი ის ერთსულოვნებაა, რომელიც დაკავშირებულია იმ ორპარტიულ გადაწყვეტილებებთან, რომელიც სახელმწიფო ღებულობს სახელმწიფოსთან დაკავშირებით. მე იცით ალბათ რა მაქვს მხედველობაში, როდესაც აი ამ ცოტა ხნის წინათ მიღებული იქნა ორპარტიული რეზოლუცია, რომელშიც პირდაპირ ჩამოყალიბდა ის ძირითადი დირექტივები საკუთარი ხელისუფლების მიმართ, ანუ შეერთებული შტატების ადმინისტრაციის მიმართ, თუ როგორ უნდა მოიქცეს საქართველოს მიმართ, როგორ უნდა დააჩქაროს
თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების გაფორმება მოგესალმებით ამდენად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენ 500 მილიონიანი ბაზარი გავხსენით ევროკავშირთან, ახლა 300 მილიონიანი ბაზარი გვჭირდება მაღალყიდულტუნარიანი შეერთებული შტატების, ეს თავის ინვესტიციებთან დაკავშირებითაც, ასე ვთქვათ, სტიმულირების საკითხი იქნება. ამავე რეზოლუციაში წერია ის, რომ საქართველოს თავდაცვის, ასე ვთქვათ, სისტემა მიიღებს ძალიან სერიოზულ დახმარებას ფინანსურს და გაძლიერდება. ამავე რეზოლუციაში წერია ის, რომ ნატოში უნდა დაჩქარდეს საქართველოს გაწევრიანება და ასე შემდეგ. მოკლედ ეს რეზოლუცია არის, მე უნდა გითხრათ, რომ ერთ-ერთი სერიოზული პოლიტიკური მოვლენა არა საქართველოს შეერთებული შტატების ურთიერთობაში, არამედ საერთოდ გლობალური მასშტაბის ესეთი მხარდაჭერა შეერთებული შტატების მხრიდან და თავისთავად ეს იმას ნიშნავს და ნატოს განცხადებებშიაც ეს აისახება, ბუნებრივია, რომ ნატოს ასე ვთქვათ დამოკიდებულებაც ესეთია და თქვენ იცით ნატოს განცხადებებიც ასე და ასე შემდეგ. თუმცა მე უნდა გითხრათ, რომ ეს ცალკეული დეპუტატების, კონგრესმენების განცხადება ეს ხო პირველი არ არის. და მე ვფიქრობ, რომ აი თუ გახსოვთ თქვენ რამდენიმე ხნის წინ გიორგი, მით უმეტეს თუ პირველი არ არის. ხო, არა. ანუ თუ ტენდენციას აქვს ადგილი, არა, ტენდენციას და მე სწორედ მაგაზე მინდა რაღაცნაირად მივანიშნო რაღაცა. კამპანიას თუ აქვს ადგილი. და დაუბრუნდები მე ამ 4-ის განცხადებას ბოლოს ესე იგი და იყო მარინი, მე მგონი ესეთი განცხადება იყო ერთ-ერთი კონგრესმენის, რომელმაც რაღაც შესავალი გააკეთა პოლიტიკური თავის განცხადებას რამდენიმე კვირის წინათ იყო. და მე უცებ ამას მიაყოლა ფრონტერას ამბავი. მარინი, ხო? ეს არის კონგრესმენი აგრეთვე შეერთებული შტატ. ხო, 1-2 დღის წინ იყო, 2 დღის წინ იყო რა. ხო და რომელმაც ასე ვთქვათ, რაღაცა პოლიტიკური შესავალი, ასე ვთქვათ, კონტექსტი გააკეთა და მე ამას მოაყოლა ის, რომ აი ეს ამერიკული ტეხასური კომპანია რო არის ფრონტერა, რომ თითქოს იმას ვიღაცა საქართველოში ჩაგრავს. მე აღმოჩნდა, რომ ეს მარინი რაღაცას დაკავშირებულია ამ ფრონტერასთან და ასე შემდეგ, ანუ ოფიციალურად არის ეს ლობისტობა და რაღაც, ამაში უკანონო კი არაფერი არ არის. მაგრამ სერიოზული ჩემთვის მაგალითად, როგორც დარგი სპეციალისტისთვის, რომელსაც ძალიან კარგად იცის ესეთი საკითხები, იმ წუთში ძალიან სერიოზული, ასე ვთქვათ, შეშფოთება გამოიწვია ჩემში, რადგან დავა მიდის მოგეხსენებათ ჰააგის სასამართლოში, იმიტომ რომ ფრონტერას წარმომადგენლობა მაგ დაარღვია საქართველოს კანონმდებლობა, არასრულებს ხელშეკრულებებს და აქეთ ესე იგი, როდესაც საქართველოს უჩივლა და ესე იგი ზარალის ანაზღაურება მოთხოვა, 3 მილიარდ ნახევარი ესე შესაგებელი სარჩელი შეიტანა ჰააგის იმაში 3 მილიარდ 500 მილიონი დოლარის ესე იგი თუ წავაგეთ ესე რა თქმა უნდა ეს არ მოხდება, იმიტომ რომ აბსოლუტურად უკანონოა მისი ქმედება. გადავიკიდეთ, ყველაფერი მოხდება, გია ბატონო და არ ამგონია ჰააგის სასამართლო, ასე ვთქვათ, ესეთ გადაწყვეტილებას ზეულობს. 3 მილიარდ ნახევარი დოლარის დაკისრება თეორიულად ვლაპარაკობ საქართველოზე და ამის მხარდაჭერა საქართველოს ოპოზიციური პარტიებიდან, არასამთავრობო სექტორიდან, ექსპერტებიდან, ეს რას ნიშნავს? ეს მაინტერესებს მე. ეხლა დაუბრუნდები 4-ის იმას, რა ქვია. კი ბატონო. მე მგონი საზოგადოება მიხვდა რაზე მქონდა ლაპარაკი. თუ შეიძლება რომ მოკლედ თქვათ, რომ ძალიან მოკლედ შევხვდე. ამ 4-ის განცხადებაში თქვენ ახლა ჩამოთვალეთ, მაგრამ ერთ-ერთი გამოგჩათ მაგალითად ეკონომიკური ხასიათის ეს შეფასება, რომელიც აბსოლუტურად არ შეეფსაბაბება იმ რეალობას, რომელიც ეკონომიკურ ზრდასთან არის დაკავშირებული საქართველოში. მე არ ვიცი, ვინ მიაწოდა ეს ინფორმაცია, იცით თქვენ რომ 6%-იანი ზრდა გვაქვს ახლა ჩვენ ეკონომიკური და მთელი წლების განმავლობაში, ესე იგი ამ ბოლო 4,8-4,8 ზრდა ჰქონდა ეკონომიკური, ამიტომ ეს ეკონომიკური ასე სტაგნაციის ის პროფილი საიდან მოიტანეს, ეგ არ ვიცი. მეორესეთი, რაც შეეხება პოლიტპატიმრების საკითხს, შეთაშორის, ახლა თქვენ მოკლედ მეუბნებით, მაგრამ ერთი რაღაცა გამახსენდა, რაღაცა შესაბამისობაში. აქ იყო ევრონესტის დელეგაცია მოგესალმება ჩამოსული. მე ვარ საქართველოს მხრიდან ევრონესტის წევრი, ანუ ეს არის ევროპარლამენტთან ურთიერთობის, ასე ვთქვათ, ჯგუფები. იქაც დაახლოებით ცდილობა იყო, რომ საქართველოს, ესე იგი, ოპოზიციური სპექტრიდან, მე ნაციონალების მოქმედებაში, რა თქმა უნდა, შემოეტენათ სრულიად სიტყვის მნიშვნელობით 84 კაციანი სია ევრონესტში, თითქოს საქართველოში არის 84 პოლიტპატიმარი. ეს არის უზარმაზარი სიყალბე და იქ შეთაშორის დარიგდა ეს რა ქვია, ეს ინფორმაცია და ნუ ახლა კიდევ კაი ჩვენ იქ ვიყავით და ესე გავშიფრეთ და ყველა მიხვდა, რომ ეს იყო ცდარი რაღაცა და დაახლოებით ამდაგვარი რაღაცის ესე იგი მინიშნება არის
აი ამ 4-ის რეზოლუციაში. ანუ იცით რას ვფიქრობ მე, რომ კი გასაგებია კონგრესი, ძალიან დიდ პატივს სცემთ, რაღაც ერთი ამბავი, მაგრამ ამ 4 დეპუტატს, მაგრამ რაღაცა ერთი ხელის ნიშანია. გასაგებია, ბატონ გიორგი, მე აუცილებლად მოგცემთ ამ თემაზე კიდევ გამოთქმის შესაძლებლობას. ბატონ მამუკა, აუცილებლად მინდა, ესე იგი, დაუბრუნდეთ ანაკლიის სპორტის საკითხს. კი ბატონო, დაუბრუნდეთ ანაკლიის სპორტის საკითხსაც თქვენ. ბატონ მამუკა, რა მინდა გითხოთ, ისეთ ეს მთელი აქტივობა ქვეყნის გარეთ, გარკვეული თვალსაზრისით, ანუ ამაში არაფერი დასაძრახი ასე ვთქვათ არ არის, ძირითადად მაინც დამოკიდებულია ნაციონალური მოძრაობის რესურსზე უცხოელებთან ურთიერთობის, ხო? ანუ მათ აგებული კამპანიის შედეგი ურთიერთობის დამყარებული ურთიერთობის შედეგია ძირითადად. იმიტომ რომ პრინციპში ყველაზე მჭიდრო ურთიერთობა და ყველაზე მეტად ინფორმაციის მიწოდების შესაძლებლობა ამ პოლიტიკურ ჯგუფს აქვს, ასე ვთქვათ, ხო? პრინციპში. არ ფიქრობთ მაგალითად თქვენ და თქვენი პარტიის შიგნით, რომ აი ეს პროცესი დასავლელი პარტნიორების ამგვარი გამოკვეთილი კრიტიკა და ასე შემდეგ ერთ კონკრეტულ პოლიტიკურ ოპოზიციურ ჯგუფს აძლიერებს და შესაბამისად ასუსტებს დანარჩენი პოლიტიკური ოპოზიციის შესაძლებლობებს საპარლამენტო არჩევნების წინ და ამას შეიძლება გარკვეული პროცესი ისევ დიქოტომიამდე მიიყვანოს, როდესაც არსებობს ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა და სხვა პოლიტიკური სპექტრი არ არსებობს. არა, ამ შემთხვევაში ვერ დაგეთანხმებით, იმიტომ რომ თვითონ სანამ ჯერ შეკითხვას პასუხს სანამ გავცემდა, იქამდე მინდა რომ რამდენიმე წინადადებით თქვა ის, რომ თუ დაუშვათ და ისეთი რამე ხდება, რომ დაუშვათ ამ პოლიტპატიმრებზე რომ იყო საუბარი აქ რომ შეცდომით მიეწოდა ექსია, თუ ხდება ისეთი რამე რომ შეცდომით არის მიწოდებული ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ თურმე საქართველოში გვაქვს 6%-იანი ზრდა, მაგრამ მე ამას ვერ ხედავ და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ტელემაყურებელიც ამას ვერ ხედავს, რომ ეს 6% მისჯიბეს არანაირად არ ეთყობა და ვერ დაგეთანხმებით იმაში, რომ ეს ერთადერთი მხოლოდ ნაციონალური ხშირად არ ეთყობა ხოლმე. ხო, ნუ ბუნებრივია ხა მე მესმის ეს პირდაპირ არა ისა პირდაპირ პროპორციული არ არის და არა ისახება ჯიბეზე, მაგრამ უნდა ეთყობოდეს ქვეყანას მაინც რაღაცაში, რომ თუნდაც ოჯახი ელემენტარულად რაღაცით მაინც ერთი ნაბიჯით მაინც მიდის წინ, მაგრამ სინამდვილეში ხდება ის, რომ რაც ქართული ოცნება არის ხელისუფლებაში, მე ვდივართ უკან. ფაქტიურად ესე არის, იმიტომ რომ თითოეული ოჯახის ბიუჯეტი ზარალდება და ყოველდღურად ღარიბდება ქართველი ოჯახი და საქართველოს მოქალაქის ოჯახები. დაუბრუნდები ამ შეკითხვას, მე ვერ დაგეთანხმებით იმაში, რომ ეს მხოლოდ და მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის დამსახურება არის ის, რომ ესეთი ინფორმაცია გადის, იმიტომ რომ მათ ამ საერთაშორისო ორგანიზაციებს აქვთ ძალიან კარგი ბერკეტები იმისთვის, რომ მოიპოვონ ზუსტი და სწორი ინფორმაცია და დარწმუნებული ვარ იმაში და ჩვენ თვითონ თითოეული ჩვენთაგანი დარწმუნდა, თუნდაც დღევანდელი გუშინდელი გამოქვეყნებული NDA-ის კვლევების შედეგებით, რითაც უკვე ფაქტიურად ქვეყანაში არის სტაგნაცია, წინ არ მივდივართ 64-65% ამბობს და აცხადებს იმას, რომ ფაქტიურად ქვეყანა არ ვითარდება ან დგას ერთ ადგილას და ფაქტიურად ხარდამჭერი დარჩა მართლ გუნდს, რომელიც არის 78 თუ 80%-იანი არც ვიცი, უკვე პროცენტული დათვალსაც კი არა აქვს, არანაირი მნიშვნელობა, წარმოადგენილი არის ხელისუფლებაში, 80% წარმოადგენილია ხელისუფლებაში, ყავს მხოლოდ და მხოლოდ 16, 17, 18% მხარდამჭერი. ეს არის კატასტროფა, ეს არის ნონსენსი. ეს არის მანიშნებელი იმის, რომ ქვეყანა არის კატასტროფის წინაშე და თუ ვერ მიხვდება ამას ხელისუფლება და თუ ვერ მიხვდება ამას მამა მარჩენალი, რომელიც ზის და აკონტროლებს ამას სულ ყველაფერს, მაშინ ქვეყანა დგება კატასტროფის წინაშე. მოსალოდნელია ძალიან ცუდი შედეგები არჩევნებამდე. ბატონ დავით, რაღაც შევეხეთ ეკონომიკის საკითხს და იმ ეკონომიკურ კრიტიკას და მათ შორის ანაკლიის სპორტის კრიტიკას, ანაკლიის პროპორტთან დაკავშირებული პროცესის კრიტიკას, თქვენც მინდა გითხოთ ეს საკითხი, რომ ამდენად არის საფუძვლიანი კრიტიკა, რომ ქვეყანაში ერთის მხრივ ეკონომიკური ზრდა არის, ვთქვათ, შეფერხებული, ანაკლიის სპორტის თემა უკავშირდება რუსეთის ინტერესებს და ასევე თავისუფალ ბაზარს ემუქრება გარკვეული საფრთხეები, როგორც მაგალითად ეწერა მალენის წერილში. რა არის, იცით, ეკონომიკური ზრდა ზოგადად ეს არის ბუღალტერია, ეს არ არის. მოდ მარტივად ვილაპარაკოთ, მარტო პარამეტრს ვიტყვი რომ. ხშირად ქვეყნებში მუშეპუთი აღარც ზომავენ იმას, როგორ იზრდება. იმიტომ რომ ზოგადად ერთი რაღაც არის. აქ მეორე მხარეს რამდენით იზრდება ვალი, მოდით ესე ვილაპარაკოთ. როგორ შეიძლება ვალი 9%-ით გეზრდებოდეს და ამ დროს ეკონომიკური ზრდა 6%-ით კონდეს. ანუ გამოდის რომ ამ ვალის გაზდას წერენ, იღებენ და ამ სტოლში უმატებენ რა. ეს ძალიან ადვილი გასაკეთებელია ხა, რას ვაპარაკობ, ზოგი ვინც ერკვევა ამას ძალიან ადვილად მიხვდება რა. ეს არის манипуляციების, ანუ მარტივად რო ავიღოთ ადამიანზე. თქვენ
ეკონომიკური ზრდა რას ნიშნავს, რომ თქვენი მყიდველობითი უნარი იზრდება, ხო? შესაძლოა მეტი ფული გიჩნდებათ. ანუ თუ თქვენ წახვედით ისესხეთ მეზობლისგან 10 მანეთი, იქიდან შესაბამისად ყველაფერი შეჭამა იმან და 6 მანეთი დაგჭათ სიტყვაზე საყიდლად. აი ვალი დაგედოთ მეტი, თქვენი ყიდეთ ნაკლები, მაგრამ აქ სახში 6 მანეთი შემოგემატათ. იმას აღარავინ აღარ ათვლის. აი ეს არის უბრალოდ ეკონომიკურ ზრდასთან დაკავშირებით, რაც არის ძალიან მარტივი ასახსნელი, რომ ბუღალტერია, მანიპულაცია, იმიტომ რომ სხვანაირად არ არსებობს. ეხლა ჩინეთი იზრდება 6%-ით, წარმოიდგინეთ. მისი ეკონომიკა. ჩვენ რო თუნდაც 5%-ით ვიზრდებოდეთ რეალურ გამოსახულებაში, მაშინ ჩვენ იმდენად დინამიურად უნდა გვეზდებოდეს მყიდველ უნარიანი მოსახლეობა, რომ საკმაოდ შესატყობი გახდებოდა ეს, იმიტომ რომ ცხოვრების დონე დაიწყებდა საკმაოდ მაღლა აწევას. ეხლა რაც შეეხება თვითონ შიგნით მიმდინარე მოვლენებს კიდე გარკვეული ჯგუფი რო კოლოსალურად მდიდრდება. ამას საერთოდ ზოგადად სოფლიო ტენდენცია აქვს, მარტო ქართული არ მართ. თვითონ ეს უკვე ეკონომიკური მოდელის პრობლემაა ზოგადად და ამაზე ძალიან ბევრია სალაპარაკო და ეხაც მაგალითად დავოსის ეკონომიკური ფორუმი მიმდინარეობს ამ დღეებში და ეკონომიკაზე კი აღარ ლაპარაკობენ. ყოველთვის დავოსი 50 საიუბილეო ფორუმია ეს და რა არის ის ძირითადი გამოწვევები არის ეკოლოგიაზე, აი რაც ბატონი გია უნდა გველაპარაკებოდეს რეალურად და ყოველთვის განგაში შემომცემელი იყო და ამ დარგში მართლა კარგი სპეციალისტია და მართლა საქართველოში იშვიათად არის ესეთი კარგი სპეციალისტი. მეორე მომენტი არის გენდერულ თანასწორობაზე, ეკონომიკასთან კავშირზე აღარ არის, იმიტომ რომ ეკონომიკის ზრდა პრინციპში ვინც კი გამოვიდა ამ ბოლო პერიოდში კრისტალინა გეორგიევამაც სავალუტო ფონდის პირდაპირ თქვა, რომ ამერიკული 30-იანი წლების დეპრესიის მაჩვენებლები არის. მართლა ესე არის, ის სამეტაპიანი იყო, მოდით ესე ვილაპარაკოთ. ეხლა საფონდო ბირჟების ვარდნა იყო ერთკვირიანი 29 წელში, როცა ოქტომბრის ბოლოს მოხდა. მერე 30 წლიდან 32 წლამდე დეფლაციური პროცესების კრიზისი იყო და 33 წლიდან უკვე დეპრესიაში შევიდა 40 წლამდე. პერლ ჰარბორამდე პრინციპში ეგ მომენტი იყო. მერე დაიწყო სამობილიზაციო ეკონომიკა ამერიკაში, ანუ სამხედრო გადაწყობაზე წავიდა სულ ყველაფერი და რეალურად საბაზრო ეკონომიკაზე ამერიკა გადავიდა 47 წელს. ანუ ეს ყველაფერი თავისთავად ციკლურია რა და მოდით ეხა ესე ვთქვათ, რომ ჩვენი ქვეყანაც მარტო იქიდან გამომდინარე, რომ არსებობს ამ სამყაროში, გლობალურ სამყაროში, ვერ გაიზრდება, როდესაც გვერდზე ვერაფერი ვერ იზრდება, ხო? და ამიტომ არის მეტნაკლებად თავრობა რაღაცას ჯახიროს ბუღალტერით არ დაგა, რომ ფული მოიძდოს. აი მანდ მივდივართ პრობლემასთან. რადგანაც ჩვენი ეკონომიკა არ არის თვითმფრინავი ეკონომიკა და ჩვენ ძირითადად ვართ ორიენტირებული ინვესტიციებზე და სესხებზე, აი იქ უკვე ძალიან მნიშვნელოვანი რაზეც სხვათა შორის გაგვაკრიტიკეს, რომ უცხოური ინვესტიციები რო იკლებსო, ეგ ცუდი არის. აი, შეხედეთ, ნახეთ, მაგაზე ორიენტირებულები რო ვართ, ეს რას ნიშნავს? ჩვენი ეკონომიკა, სულ მაგას ვიძახი, არ არის მდგრადი ეკონომიკა. ეს ძალიან მოწყვლადია და დამოკიდებული არის იმ გარე შეფასებებზე. ამ ნაწილში არის იმათი შეფასებები, მე სულ მაგას ვიძახი. ეხლა ამ წერილებს შეიძლება მოყვეს იმ შესაბამისი ფინანსური ინსტიტუტების გადაწყვეტილებები, რომ ქვეყანაში არასტაბილური ეკონომიკა და რა არის ეხლა ბატონ გიას ყველაზე ნაკლებად ეხება ხოლმე, მაგრამ აი ეს ახალგაზრდები რო გამოდიან და რო იძახიან ამ კონგრესმენების იმაზე. რა არის ერთ სიტყვა უნდა კიდე იმპერიალისტები დაამატონ, ბარემ ამერიკელი იმპერიალისტები და აბსოლუტურად საბჭოთა კავშირების გამონათქვამი იქნება რა. მეტი რამე კი არა, ვენესუელას ლიდერი მადუროც ესე არის რა, აკრიტიკებს. საერთოდ ერთი რაღაც არის, მოყვარეს პირში უძრახეო ნათქვამია, ეს ქართველების ნათქვამია, ამერიკელების არა და როდესაც რაღაცაზე მიგითითებენ, ჩვენ ხო ყველამ კარგად ვიცით, რა გვინდა ეს ყველაზე დიდი შეურაცხყოფა ჩემთვის ის არის, რომ გამოდის ერთი პოლიტიკური ძალა მეორე და სულ სადღაც საზღვარგარეთ ეძებენ ამ სამართალს და მათ შეფასებას. ჩვენ ხო ვიცით შიგნით აქ, რომ ეს არასწორი ნაბიჯი იყო. იმ თვალსაზრისით, რომ სიტყვა გავტეხეთ. ამას დავანებოთ ყველაფერს თავი. ჩვენი მორალი არის და უკვე დაზიანებული ის, რაზე ჩვენ სახელმწიფო უნდა ავაგოთ. ჩვენ თუ გვინდა რომ ამ ქვეყანაში ხალხს ერთმანეთის ნდობა ჰქონდეს, მთავრობის ნდობა ჰქონდეს, ერთმანეთსა ტრებათ არ ვიყოთ მოკიდებული, პირველი მთავარი რაც არის ერთმანეთის სიტყვის ნდობა უნდა არსებობდეს. აი ამას როდესაც აი ამ მთავარ ქვაკუთხედს ფუნდამენტს ებრძვის ხელისუფლება, იქ უკვე აღარც მისი სპეციალობა, მთავარი აღარც მისი ცოდნარი და მით უმეტეს ყველაზე ცუდი რა არის რა, რომ მე ხა ქართული ოცნების წევრი ვიყო, ყველაზე ძალიან მე მტკივა გული, იმიტომ რომ რეალურად 2016 წელში, 2012 წელში რა დაპირებებსაც ვიძლეოდით, მე მჯეროდა რომ ის შესრულებადი იყო და 2020 წელს ჩვენ ვდგევართ და რაზე ვსაუბრობთ.
რომ ქართულ ოცნებას ის რო შეესრულებია, რასაც პირდებოდა დღეს უალტერნატივო იქნებოდა, იმიტომ რომ ის პოლიტიკური ძალა, რომელზეც ჩვენ საუბრობთ, ხო გუშინაც გამოვიდა და იცახის ჩემი მონაპოვარი არისო. ის რა ქვია, პროპორციული სიხო, მერთმა მოახმაროთ, კაცო. ანუ რას ნიშნავს, რომ ესე იგი ის ძალა უკვე დღესაც კი ამაზე დაფიქრდეს ის ოპოზიცია, რომელიც გვერდში უზის, რომ ის ძალა მათ ყოველთვის გადააგდებს. ანუ ქართულ ოცნებისგან ის არ განსხვავდება, იმიტომ ვიძახი, რომ ეს დიფუზია, აი ესეთი ქიმიური პროცესი არის. პოლიტიკურად შესისხორცდნენ, ერთნი გახდნენ. ქართული ოცნებაც და ნაციონალური მოძრაობაც. ის ჯერ ხელისუფლებაში არ მოსულა, უკვე იცახის, რომ ჩემია ეს პროპორციული სისტემაო, ესენი თავის ხელისუფლებაში დარჩენას იძახიან ქვეყნის გადარჩენას და აი უყურებთ აი ამ კომედიას და მე ვფიქრობ 2020 წელში საკმაოდ ისეთი პოლიტიკური კულტურა ჩამოყალიბდება ჩვენ საზოგადოებაში, რომ ამ ორივე პოლიტიკურ ძალას უკვე გამარგინალებულს თავის ადგილს მიეცეს. მადლობა ბატონ დავით. ბატონ გიორგი, ისევ თქვენთან დავბრუნდები ამ შემთხვევაში. პირველი ეს აუცილებლად მინდა ასეთი რამ მკითხოთ, რომ მე მესმის, რომ ეს არის ცალკეული დეპუტატების თუ ცალკეული კონგრესმენების განცხადება, მაგრამ ერთის მხრივ ეს არის ეგრეთ წოდებული საქართველოს მეგობართა ჯგუფის წევრები და მეორეს მხრივ ეს არის ევროპარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის დეპუტატების განცხადება, ხო? ანუ პრინციპში ესე ვთქვათ, ეს არის პოლიტიკოსთა ის ჯგუფი, რომელიც გარკვეული თვალსაზრისით ქმნის ერთი კონკრეტული ქვეყნის დამოკიდებულებას ჩვენი ქვეყნის მიმართ, ყოველ შემთხვევაში ამაზეა პასუხისგებელი მეგობართა ჯგუფს გულისხმობ და მეორეს მხრივ ეს არის საგარეო ურთიერთობაზე პასუხისგებელი კომიტეტი, რომელიც ასევე უნდა განსაზღვრავდეს ევროპარლამენტის ჩვენს მიმართ დამოკიდებულებას. ამ თვალსაზრისით არის ჩემი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანი მათი განცხადებები და არა იმიტომ რომ ეს არის ცალკეული კონგრესმენების ან ცალკეული ევროპარლამენტარების განცხადება და მეორე რაზეც ბატონმა დავითმა ისაუბრა ამ შემთხვევაში შეიძლება თუ არა მათ შორის ველოდოთ აი ამ ეკონომიკურ გაუარესებას იმ თვალსაზრისით რომ ხშირად უცხოელი ინვესტორებისთვის მართლაც არის გადამწყვეტი თუ რა ტიპის განცხადებები კეთდება მათ ქვეყნებში და როგორ საუბრობენ მათი ქვეყნის წარმომადგენლები ამა თუ იმ ქვეყანაზე სადაც შეიძლება ინვესტიცია განახორციელოს. ფათაშორის ჟურნალი, რომელმაც ის გამოაქვეყნა სტატია, სადაც სომხეთი ბევრად წინ დააყენა, ეხლა ლიდერად. ეს არის ერთ-ერთი უსერიოზული ჟურნალი, საერთოდ თავისი და გარკვეული ისეთი კლანის ჟურნალია, რომელიც გავლენას ახდენს. თვითონ ამ ინდექსის ის შინაარსი რო ჩაიხედავ, იქ სხვანაირად არის. ინდექსი არ არის, ლაპარაკი დემოკრატიის ინდექსზე ლაპარაკი. ჩამორჩი. გისმენთ ბატონ გიორგი. ხო. თუ დემოკრატიის ინდექსზე ლაპარაკობ, რომელიც ახლა გამოვა რეფორმები და ყველაფერი და ეკონომიკა. რამდენიმე კომპონენტისაგან შეიძლება თურნავას ტექსტებს თუ დაიწყებ, იმიტომ რომ მაგაში ვერ ერჩევი, ხო, სხვა არაფერი არის. სხვა ერთი რამე არის. დღეს სომხეთში ეკონომიკა ბევრად დინამიურია, ვიდრე საქართველოში. თვალითაც რო ჩახვიდე, ყველაზე ადვილად როგორ ხდები, იცი მაგას საქართველო მართლა წინ იყო აი ამ მერის მოსვლამდე ნებისმიერი სამშენებლობა არის ყველაზე მეტი განსაზღვრელი ეკონომიკა როგორ მიზიდო რომ ადამიანს პირველ რიგში რაც უჩნდება თავ როგორც კი რაღაცა გაუჩნდება თავზე სახურავი უნდა რა მით უმეტეს დაქცეულ ქვეყნებში როდესაც ეს ყოველთვის ხელმიუწვდომელი იყო და თუ ქვეყანაში ესე იგი ბინადრჩენებლობა იწყებს დიდი დინამიკით განვითარებას ანუ იმ ქვეყანაში ხალხს შემოსავალი უჩნდება ეხლა აი ამ დინამიკით თუ შევადარებთ ყიდვა ანუ იმ ქვეყანაში ხალხს შემოსავალი უჩნდება ეხლა აი ამ დინამიკით თუ შევადარებთ ყიდველობით უნარით, ხო? ის არის მაჩვენებელი, რომ სომხეთმა მაგაში გაგვასწრო. ანუ თუნდაც ის წასული სომხები, რომლებიც ამდენი ხნის განმავლობაში არ ეკარებოდნენ და არ ყიდულობდნენ სასომხეთში ბინებს, ეს ადამიანები ბრუნდებიან და ყიდულობენ. ანუ ჩვენთან აქ გამოდის შენი ლიდერი და იძახის ბილეთი აიღეთ, აქ არაფერი გეშველება და წადით ამ ქვეყნიდან. პროცესი ბატონ დავით, ვათქმევინოთ ეხა ბატონ. რამდენ რამეზე ვიპასუხო აღარ ვიცი, თუ დემოკრატიის კარგად. დემოკრატიის ინდექსია ლაპარაკი. აღარ გექნება. დემოკრატიის ინდექსზე თუ არის ლაპარაკი, რანგით იგივე დონეზე ვართ, აჩარჩან ვიყავით, მოგეხსენებათ 0.08 რაღაცა იმით ავართ თქვენით ჩაბოსული და ეს კიდე გასაშიფრია შიგნით რის გამო არის, იმიტომ რომ 60 რაღაცა იმისაგან შედგება, მოგეხსენება და იქ რაში აწეული, რაშია დაწეული ეშმაკბაი. უბრალოდ საბოლოოდ არ გამოქვეყნებულა დეტალებში რომ გამხდა მე ვნახავ, თუმცა სულება არაფერი არ არის ფაქტიური. რაც შეეხება აი თქვენ იმას რა ქვია, ისევ 4-ის კონგრესმენის იმას დაუბრუნდები. მე შემაწუხა მე წინა ფრონტერას ამბავი ტყუილა კი არ მოიტანე. ანუ იქ მინიშნება რო არის რომ ასე თქვათ ამერიკული და რაღაცა კომპანიებთან დაკავშირებით დამოკიდებულება არისო ერთ-ერთი რა თქმა უნდა ფრონტერაზე იგულისხმება ალბათ
და ეს ხათაშორის მე გაგახსენებთ ეს ფრონტერას წარმომადგენლობა ეს ფრონტერა თვითონ არის ფირმა რომელიც 2015 წელს განაცხადა რომ საქართველოში არის განუსაზღვრელი რაოდენობის 5 ტრილიონი დაასახელა გაზის მარაგები, ანუ ჩვენ გავასწარეთ თვითონ ლიბიას, ჩინეთის რესურსებს, კატარის რესურსებს და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ეს იყო საშინელი ესე გაბერილი ტყუილი. ამით მიაღწია იმან, რომ ლონდონის საფონდო ბირჟაზე მან ესეთა თავისი აქციების გაღიდა, მაგრამ ჩვენ ჩაგვაგდო ძალიან ძნელ მდგომარეობაში, როგორც ქვეყანა. ამ თვალსაზრისით. ამას თავი დავანებოთ. მეორე მაგალითი იქ არის მოყვანილი სწორედ ანაკლიის სპორტთან დაკავშირებით. და როდესაც ლაპარაკი არის, თქვათ, ანაკლიის ზოგიერთი პოლიტიკოსი გამოდის და ლაპარაკობს, რომ ეს თუ ჩავარდა რომ რუსული და რაღაცა ხაზი და რაღაც ერთიანი. მე მათ გავახსენებ, რომ როდესაც ბოლო პერიოდი დადგა, ანუ როდესაც სახელმწიფო მოთხოვა ინვესტორის შემოყვანა საბოლოო კრიზისული მდგომარეობა, ანუ დეკემბრამდე, იანვრამდე რო ქონდათ ვადა. ვინ შემოიყვანა, ასე თქვათ, აი ამ კონსორციუმმა. ანაკლიის კონსორციუმმა. ერთი წამით. მე რო ვაპროტესტებდი, მოიცა ანაკლიის დამოკიდებულებას, რომელიც არსებობდა. არა, მე სხვა რამეზე ვლაპარაკობ, კაცო. და სხვა რამეზე ვლაპარაკობ. შემოიყვანეს მერიდიან კონსალტინგი, თქვენს რომ ეს არის ლონდონის, ანუ ეს ბრიტანული ფირმაო ჯერ. მე აღმოჩნდა რომ ეს ბრიტანული ფირმა არ ყოფილა. აღმოჩნდა რომ არის ყაზახური ფირმა. მე მარტო ყაზახური არ აღმოჩნდა და აღმოჩნდა რომ მისი ერთ-ერთი მთავარი მოწინე. გია, ეგ ვიცი. მაგრამ მოიცადე, მერიდიანს თავი დაატყდა. ის რომ TBC ბანკი და მამუკა ხაზარაძე ძარცვავდა აყენებს, ეხლა აღმოაჩინე. დამამთავრებინე თუ შეიძლება რა. ბატონ დავით. მე საზოგადოებას ველაპარაკობ, სალკე ვილაპარაკობ მე და შენ, კაცო. საზოგადოება მარიცის ესეთი რაღაცები რომ რაშია სინამდვილეში საქმე, როგორ შემოყავდათ რუსული ფირმა, კაცო. მაგაშია საქმე. რაში მაინტერესებს მე ბანკი და ხაზარაძე და ფრანგული რა ერთ იცაღით რა რუსული რა ფრანგული რატო გადადიხარ იმათ ტალღაზე რომ ხან რუსული და ხან ამერიკული თქვენ ილაპარაკეთ რეალურად გადაწავიდე ახლა ბატონ დავით თუ შეიძლება ვაცებ არა მაცალე არ გეშლებია რა ახლა ბოლოს და ბოლოს ახლა შეიძლება რომ დავამთავრე აი ნუ გაბრაზდები ახლა თავიდან დავიწყო ესე გისმენთ ბატონ გიორგი ანუ შემოყავდათ ფირმა რომელიც მოიყვანეს და შეთავაზეს ხელისუფლებას რომლის ერთ-ერთი ძირითად მოწილეს 18 აეროპორტი აქვს ნაყიდი რუსეთში, რომელიც დაახლოებულია პუტინის უახლოეს ჯგუფთან და ასე შემდეგ. აი ეს შემოყავდათ და მე ამას რატომ მომყავს ეს მაგალითი თუნდაც ფრონტერასა და თქვა ანაკლიასთან დაკავშირებით ეს თემა. იმიტომ რომ როდესაც ამერიკის 4 კონგრესმენი, ცნობილი კონგრესმენი, პატივსაცემი ჩვენგან თავის იმაში მოიხსენიებს ეს რაღაცას, ის ინფორმირებული არ არის სინამდვილეში რა შეა საქმე. ამაზე ვლაპარაკობ მე. და კარგი იქნება რომ ვინმე ასე თქვა ინფორმაცია მიაწოდოს სინამდვილეში რა ხდება. ვინ არის ეს ვინმე? ისინი 20 არიან პარლამენტში, თქვენ ხართ 120. ფაშისტი რით ვერ მიაწოდეთ ეს ინფორმაცია რატო გაკრა? ბატონ გიორგი, უბრალოდ მოკლედ მაინც რომ მიპასუხოთ, ვიდრე ბატონ გოჩასთან გადავიდოდით, ჩემი კითხვის მეორე ნაწილი დააზარალებს თუ არა ეს განცხადებები ქვეყნის ეკონომიკას, იმიტომ რომ აი იქ პირდაპირ იყო საუბარი პირდაპირი უცხოური ინვესტიციების შემცირებაზე. ხო, ნუ ახლა უცხოური ინვესტიციების შემცირება რასთან არის დაკავშირებული არ ვიცი, იყო ერთი ვერსია რომ თითქოს გლობალური მასშტაბების პროექტება, ერთი პროექტი დამთავრდა მოგეხსენება და ახლა გაიხსნა ასე თქვა ტრანტ ეს გასადენი უზარმაზარი, რომელშიც უზარმაზარი ინვესტიციები იყო ჩადებული და ეს შარშან დამთავრდა და 31 მილიარდი კუბომეტრის გაზმა უნდა გაიაროს. ევროპაში უნდა წავიდეს აქედან, გეოპოლიტიკური პროექტი დამთავრდა, მოგეხსენათ უმნიშვნელოვანესი. რუსეთის 24 წელს 31 რუსებმა გაატარა თურქეთში. ეგ ცალკე 31. ჩვენთან არ ყოფილა, მაგიტო არ აგერიოს, ჩვენთან 31 არ გაავლენ. 31 მილიარდმა კუბომეტრმა უნდა გაიაროს საბოლოო დატვირთვის დროს. და ყველაფერში ნუ მეწინააღმდეგები. ახლა იმიტომ რომ ციფრებს ისეთ იძახი, რაც რუსები გეუბნები ეტაპობრივად არის განხდა 20 თქვენ ხო მაინც იცით არა 31 მილიარდი გაივლის საბოლოოდ 2024-25 წელში. აქედან ჩვენ დაგრჩება 5%. ეს არის დაახლოებით მილიარდ ნახევარი. ეს არის უფასოვან ძალიან დიაფასიანი გაზი. აი რა გაკეთდა სინამდვილეში გეოპოლიტიკა. ამაში გეპასუხი ეგ 2002 წელს გაკეთდა, რატიფიცირება მოხდა და 2007-ში გაიარა პირველმა 8 მილიარდმა და 400 მილიონი კუბომეტრი დღესაც. არა, დღესაც ხრჩება უფასო. შარდენიზე ლაპარაკობ, ეს არის თურქეთის პროექტი იყო. ერთს იქაც ხდება ზუსტად 5%.
300 მილიონი კუბომეტრი რჩება იქიდან ჩვენ. როგორ 5%-ია? 6 მილიარდი გადის ახლა. 8 მილიარდი არის. 6 მილიარდი გადის და 300 მილიონი რჩება იქიდან. სად არის ეგ უფასო გაზი? ეგ და დამატებული 55 დოლარიანი კიდე 500 მილიონი კუბომეტრი გაზი. სად არის? ბატონ გიორგი ესე ვერ დაასრულებს ვერასდროს პასუხს. რა თქმა უნდა, ხო. იმიტომ რომ პასუხს არ იძახს ეკონომიკასთან დაკავშირებით, როცა ვლაპარაკობთ გაზებზე და იმებზე. მე პასუხი მინდა გაგცეთ თქვენ. კი ბატონო, გისმენთ. იმიტომ რომ ესე პრიმიტიულად ლაპარაკი არ შეიძლება, როცა სახელმწიფოზე ისინი ლაპარაკობთ. როდესაც თქვენ კითხვას ვსვავთ იმასთან დაკავშირებით, რომ ეს განცხადება იმ ჰქონიებს თუ რა რამე გავლენას საქართველოს ეკონომიკაზე და არ ამგონია. გავლენა იქონიებს დადებითად მხოლოდ ის, რაც გამოქვეყნდა ამერიკის ადმინისტრაციის მიერ. ანუ ის პოზიციები, რომელიც არის. ის ევროკავშირისა და ევროპარლამენტის რეზოლუციები, რომელიც მიღებულია საქართველოს ხარდასაჭერად. ეს არის სამართლებრივი და იურიდიული დოკუმენტები. ეს არის სახელმწიფოთა შორის ურთიერთობები და ამერიკის შეერთებული შტატების, ევროკავშირის და ნატოს დამოკიდებულება საქართველოს პროგრესთან დაკავშირებით. რატომ? იმიტომ კი არა რომ აი დათო უყვართ ან მე მოვწონვართ ან რაღაცა. საქართველოს აქვს თავისი გეოპოლიტიკური ფუნქცია. გია, სერიოზული გეოპოლიტიკური ფუნქცია, რომელიც განვითარებადია. დადგენილებებს კითხულობს თუ ჟურნალში დაწერილ სტატიებს. უბრალოდ კითხვა მაინტერესებს, როცა სერიოზული კორპორაციები პირველ რიგში იხილავენ იმას, რა დამოკიდებულება არის სახელმწიფოთა შორის. სერიოზული კორპორაცია საქართველოში რა უნდა გაწ? რომელი გინახეთ სერიოზული კორპორაცია საქართველოში? აქ თუ ჩამოდის პატარა ბიზნესზე და იმაზეა ლაპარაკი, თორე ის იმიტომ გეუბნები რომ როცა რაღაცას ლაპარაკობ პატარა ის არის რა ქვია? ფოთის სპორტი პატარა ინვესტიცია არის. პატარა არის, აბა რა არის? ფოთის სპორტი ახლა დიდი ინვესტიციაა. ამერიკელები ტყუილა შემოვიდა. მოიცადე ვერ გავიგე. ფოთის სპორტი დიდი ინვესტიცია 50 მილიონი შენ გონია რომ რაღაც სერიოზული ინვესტიცია. საქართველოსაც საკმაოდ სერიოზული ინვესტიცია. საქართველოს მე კიდე ერთხელ გეუბნები საქართველოსთვის კაცო 5 მილიონის სერიოზული ინვესტიცია. აბა რაზე ლაპარაკობ? ზუსტად მაგას გეუბნები რომ როდესაც ბიზნესმენი ახლა ვინც 5 მილიონი უნდა ჩადოს და მილიონი უნდა ჩადოს ამ ქვეყანაში რო წაიკითხავს ეკონომისტში რომ ესეთი სტატიაა იქ იმას რო წაიკითხავს ყველა ჟურნალში და გაზეთში საქართველოზე რო ცუდი იწერება ის რას იზავს საგარეო საქმეთა სენატის იმას რომ დაგირთავენ ამერიკის რომ საქართველოში მდგომარეობა გაუარეს და აი ბიზნესმენი რომ ვიყო მე მაგალითად საქმე ბიზნესთან ბატონ გიორგი მოკლედ უპასუხეთ რა ბატონი გოჩა დამრჩა ეს დიდი ხანი რასი ვაქცევდი ყურადღებას რა თქმა უნდა მივაქცევდი სახელმწიფოთა შორის ურთიერთობას როგორი მდგომარეობა არის არა ცალკეული კონგრესმენების ანუ 530 კაცი 2 კაცი რა სიტყვის იმას კი არ მივაქცევდი მაგრამ სახელმწიფოთა შორის ურთიერთობაში როგორია ნატოს დამოკიდებული ანუ უსაფრთხოების სისტემა როგორ მუშაობს როგორ არის ევროკავშირის დამოკიდებულება თავისუფალი ვაჭრობის საკითხები და ასე და პლუს კიდე იმ ინდექსებს რომელიც დაკავშირებულია თავისუფალი ასე ვთქვათ ეკონომიკას და ბიზნესის განვითარების ინდექსთან მოგეშენებათ რამდენად მოწინავე ადგილებზე ვარ და ასე შემდეგ აი მაგალითად შეგვიძლია მოგიყვანოთ იგივე აი ინდექსებზეა ლაპარაკი სულ რაღაცა 2012 წელს მაგალითად აი დავოსის ის კონკურენტუნარიანობის ის რო ქვეყნდება ხოლმე საქართველო იყო კერძო საკუთრების დაცვის ინდექსით 131 ადგილზე ბოლო ადგილზე იყო ფაქტურად სოფლიოში 131 ადგილზე. აი დღევანდელი მდგომარეობით საუკეთესო ასე იგი ესე კერძო საკუთრების დაცვა ხდება საქართველოს და ასე შემდეგ. აი ამას შეხედავს ბიზნესმენი. და რამდენიმე თქვა შეიძლება პატივსაცემი, მაგრამ ნუ ასე თქვა. მადლობა, ბატონ გოჩა. დიდი ხანი დამრჩით უკაცრავად ასე. ოდიში, ჩემ გრაგია. მეცით რამდენ კითხოთ საბოლოო ჯამში აი ეს ელემენტი და ის პასაჟი რომ მოწოდება იმისკენ რომ ყველაფერი გააკეთოს ხელისუფლებამ იმისთვის რომ კითხვის ნიშნის ქვეშ არ დადგეს არჩევნების ლეგიტიმაცია. არსებობს თუ არა ამის საფრთხე ამ განცხადების საფუძველზე და შემდეგ თუნდაც იმ კამპანიის საფუძველზე რომ ეს ამ ტიპის განცხადებები პირველი არ არის და უკვე ამ ბოლო პერიოდში საკმაოდ ხშირად ისმის. აი პრობლემა სწორედ ეს ამას იმიტომ გეკითხებით რომ ხშირად ჩვენი არჩევნების ლეგიტიმაცია ხშირად კი არა თითქმის ყოველთვის ჩვენი არჩევნების ლეგიტიმაცია დასავლურ შეფასებას ეფუძნება როგორც რა თქმა უნდა როდესაც ორი კონგრესმენის განცხადებას ვისმენთ ჯერ და იმის შემდეგ გადის სულ მცირე დროის მონაკვეთი რაღაც ორკვირიანი სამკვირიანი მონაკვეთი შემდეგ უკვე 4 კონგრესმენის განცხადება დაახლოებით იგივე პათოსით თუ ეს ამ დინამიკით ასეთ გეომეტრიული პროგრესით გაგრძელდება შემდეგ 8 16 და ასე შემდეგ უკვე ასეულებით იქნება ხო ეს განცხადება დიდი დრო არ დაჭირდება ამ ხელისუფლების კრედებებს თუ დავაკვირდებით და ეს თავისთავად ცხადია
ეკონომიკასაც აზიანებს, ქვეყნის ევროინტეგრაციის პროცესსაც აზიანებს და როდესაც გეუბნებიან, რომ ქვაკუთხედი ამ ეტაპზე არის, რომ ქვეყანა გახადო უფრო დემოკრატიული, პირველ რიგში დემოკრატიული არჩევნები უნდა ჩაატარო, თავისუფალი გარემო უნდა შექმნა ამ არჩევნებისთვის და ხელისუფლება, რომელსაც ვხედავთ, რომ დაკარგა რეიტინგი და გაიზომა თუ არა ეს რეიტინგი მის მიერ და ნახა, რომ პრაქტიკულად ნულთან არის ახლოს, უკვე შეცვალა თავის გადაწყვეტილება და მან არამარტო საქართველოს მოსახლეობა, არამედ უკვე საერთაშორისო საზოგადოებას გადააგდო და ეს ხელისუფლება მოგეზლია მარტო იმისათვის, როგორმე ურეიტინგომაც ძალაუფლებაში შეინარჩუნოს და ხელისუფლებაში შეინარჩუნოს თავისთავად. ესე იგი ხელისუფლება ემზადება რისთვის? არჩევნების გაყალბებისათვის ემზადება, ხო? ხელისუფლება, რომელსაც საარჩევნო გარემო არათანაბარი აქვს, რომელსაც საარჩევნო გარემო ისეთი აქვს, სადაც პრაქტიკულად ლეგალიზებული აქვს ადმინისტრაციული რესურსი უხეშად გამოყენება, რომელიც თავდაყირა აყენებს საერთოდ არჩევნების შედეგას. ეს ლეგალიზებული აქვს, ამის შეცვლა არ უნდა. როდესაც საარჩევნო გარემო ისეთი გვაქვს, რომ აქ საარჩევნო ადმინისტრაციებში უზურპირებული აქვს ყველა დონის საარჩევნო ადმინისტრაცია, საუბნო, საოლქო თუ ცენტრალური საარჩევნო კომისია. არც ერთ დროს ჩვენ არ გვინახავს ბოლო 20-30 წლის მანძილზე, რომ საარჩევნო ადმინისტრაციაში რომელიმე პოლიტიკურ ძალას ერთ წარმომადგენელზე მეტი ყოლოდა ოფიციალურად. ნაციონალური მოძრაობაც უმრავლესობაში იყო, იმიტომ რომ ერთი ოფიციალური წევრი ყავდა და 6 პროფესიული ნიშნით ვინც არის. დღეს 6 პროპორციული ნიშნით ვინც არის, ისიც ხელისუფლებისაა და 3 წევრი არის წარმოდგენილი ქართული ოცნება. ეს ბევრად განსაზღვრავს არჩევნების შედეგს. როდესაც ქვეყანაში ეკონომიკა იმ დონეზეა, იმდენი გაჭირვებული ყავს, რომელზეც ზეწოლა, მოსყიდვა ადვილია და ამას წარმატებით ახორციელებს ხელისუფლება და ჩართული ყავს მთელი ძალოვანი სტრუქტურები ამ არჩევნების ჩატარებაში და პრაქტიკულად ძალოვანი სტრუქტურები ატარებენ ქართული ოცნების არჩევნებს. ეხლა ამ პირობებში, როცა ვხედავთ, რომ არჩევანი წავართვით საქართველოს მოსახლეობას, ერთი ნათელი წერტილი იყო ის, რომ სრულიად პროპორციულ სისტემაზე გადავდიოდით, რაც ერთი პოლიტიკური ძალის მიერ როგორც არ უნდა გაეყალბებია არჩევნები მთლიანად უზურპირებას. ამისას ვერ ახდენდა. დღეს ისევ ამ მაჟორიტარული სისტემით, ეხლა შეიძლება სხვადასხვა განვითარებულ ქვეყნებში იყოს ორი სისტემის შერწყმა ერთად, მაჟორიტარულის, პროპორციulis და ეს არ იყოს დანაშაული. ამ ქვეყანაში ხდება ეს ასე. დიმიტრი ხუნდაძემ თქვა, ისიც მაჟორიტარია. ხო და აი დღეს ეხლა დიმიტრის ხუნდაძის განცხადება მართლაც მოვისმინე, რომ აი ის სენატორიც ხო მაჟორიტარია, რომელიც ამ განცხადებას აკეთებს, აბა როგორ არის არჩეული. ამ განცხადებას ვერ ხედავს, ძნელია დღეს თქვათ განვითარებული ევროპული ქვეყნიდან რომელიმე ადამიანი დაარწმუნო იმაში, რომ საქართველოში არსებობს ადამიანები, ვინც ხელისუფლების დაკვეთით არჩევნების დღეს ერთ უბანზე კი არა, 2, 3, 4 უბანზე მიდის და ხმას აძლევს. ამას კარუსელს ეძახიან ჩვენთან და ეს უკვირთ თავისთავად ცხადია, რომ ასეთი მოხდება. მაგრამ რეალურად ვიცით, რომ ამ ქვეყანაში ეს ხდება, ამ ქვეყანაში ხდება მანიპულირება არჩევნებით, ამიტომ ამ ხელისუფლებას პოზიტიურის არაფრის გაკეთება აღარ შეუძლია უკვე და ვერც გააკეთებს არჩევნებამდე. ერთადერთი რაც შეუძლია ის არის, რომ პროპორციულ სისტემაზე გადაიყვანოს ქვეყანა, ხალხს მიცეს არჩევანი მართლაც გადადგას ნაბიჯი იქეთკენ, რომ დემოკრატიული მოკლედ რო გითხოთ, რა რესურსი დარჩა ამ პროპორციულ არჩევნებზე, პროპორციულ სისტემაზე გადასვლით? ხელისუფლება დღესაც გვეუბნება, აი ხომ გვთავაზობს იმას, რომ 150, აი ესე გადავიდეთ. ამას ყველაფერს სჭირდება კონსტიტუციაში ცვლილების შეტანა. ისე ეს ვერ მოხდება, თავისთავად ცხადია. ისე იგი ხელისუფლება ამბობს იმას, რომ კონსტიტუციის შეცვლა კვლავ შემიძლია. თუ კონსტიტუციის შეცვლა შეუძლია, მაშინ რასაც ითხოვს, რასაც ვითხოვთ ჩვენ, რასაც დავკვირდა. ეხლა უბრალოდ გვევაჭრება, რომ ამითი მაინც შევთანხმდეთო. მაგრამ ამიტომ არის ისეთი თემები, რაზეც შეიძლება თქვა კლიენ პროპორციულ სისტემაზე ვეღარ გადადის. სხვა ის სრულად დემოკრატიული გამჭვირვალე არჩევნების ჩატარება ამ ხელისუფლებას არ შეუძლია. შეიძლება რომ ხელისუფლება ისეთ ნაბიჯებს დგამდეს, რომელზეც თქვა კონსენსუსი რაღაც ფორმით მაინც მოხდეს. ისეთ განცხადება კი არ უნდა გააკეთო ხელისუფლებამ, რომ 150 ამ პრინციპზე გადავიდეთ, ოღონდ ჩვენი იმპერატიული მოთხოვნა აქვე, რომ ეს უნდა განევცოს 2024 წლისთვის. რა ძლივს მივაღწიეთ იმას, რომ ამ ხელისუფლებამ 2024 წლისთვის მაინც მიიღო გადაწყვეტილება ქვეყანაში ძალიან პროპორციული არჩევნები, საერთო პროპორციული არჩევნები ჩატარდეს. დღეს უკუსვლა გავაკეთოთ აქეთ. და გვეუბნებიან, რომ
ამიტომ თუ ეს ნაბიჯები გადაიდგმება კიდე ხელისუფლებისგან, ხელისუფლება თუ გონს არ მოეგება, ხელისუფლებამ უკვე, აი ჩვენ ვხედავთ რომ ეს განცხადებები რას ემსახურება, დღეს ვოლსკის განცხადება მოვისმინე კიდე. ეხლა ამერიკის შეერთებულ შტატებში უნდა მივალინოთ ისეთი ადამიანები, ვინც განსწავლული ამ საარჩევნო სისტემაშიო და მე გავიგე რომ თურმე თალაკვაძის ხელმძღვანელობით იგეგმება ასეთ დელეგაციის მიღება. და ყობახიძე აღმოჩნდა რომ ყობახიძე ამ სისტემებში განსწავლული არ ყოფილა, არადა ყობახიძეს მოარგეს ლამის ეს კონსტიტუცია. ერთპარტიული კონსტიტუცია, რომელიც მოვიდეს და საარჩევნო სისტემას. ერთადერთი რაც შეუძლია არჩევნების კუთხით გადადგას პოზიტიური ნაბიჯი და როგორმე ვაკონტროლოთ ყველამ ერთად, რომ რაღაც დიდი უბედურება არ დაატეხოს ქვეყანას ამ 9 თვიან მონაკვეთში, რომელიც დარჩენილია. გასაგებია. ბატონ დავით, აი მართლაც დავიწყოთ ბოლოს შევაფასოთ პრინციპში ჩვენი გადაცემა დასასრულს უახლოვდება და რა შეიძლება გაკეთდეს ახლა. რა არის იცით, ყველაზე გულდასაწყვეტი ის არის, რომ ჩვენ ყველაფერზე ვსაუბრობთ ამ ხელისუფლებაში დაბინავებაზე მლაპარაკობს სულ ყველა რა, მოკლედ რა, ოპოზიცია იქნება, ის იქნება, ნუ მოკლედ ყველა ცდილობს, რომ ისეთი საარჩევნო კოდექსი შემუშავდეს თუ საარჩევნო, რა ვიცი, კანონი, რომ ვიღაცა ყველა თავის დაბინავებაზე არის. ამ დროს ძალიან მნიშვნელოვანი განცხადება გაკეთდა აფხაზეთის მხრიდან. იქ იყო ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენები. კაციშვილს ამაზე არც რეაგირებდა. ეხლა ის ადამიანები რო ჩართავენ ამ ტელევიზორს და რო უყურებენ 24 საათი აქ ერთმანეთს ვჭამთ, რისი გულისთვისაც მათ შეძლეს ესე ძალიან მარტივად მორიგება, ხო? იმიტომ რომ ყერი დადგა, ერთად მივიდა და ანუ გეუბნებიან რომ რას დარდობთ, ხო? თუ თქვენ არ გინდათ აგე ჩვენ ვინც არ გვინდოდა რუსეთი ედგა იმას უკან და გაუშვით. ნუ გაქვთ პრობლემა, ნუ გაქვთ ჭიში. ანუ მე ეხლა ვფიქრობ რომ დღეს რაც მალე დასრულდება ამ საარჩევნო კოდექსებზე და იმაზე მეთქი საუბარი ყველთელი ოპოზიციური სპექტრისთვის და მოსახლეობისათვის ეს არის კარგი, იმიტომ რომ უნდა დავიწყოთ საუბარი რას ვთავაზობთ ამ ხალხს. რა შუაში არის, რა კანონით უნდა ამირჩიოთ, რისთვის უნდა ამირჩიოთ, თავარი ეს არის, ხო? რა შევთავაზოთ ამ ადამიანებს? ეკონომიკა რა ესეთ მდგომარეობაში, როგორცაც მიდის, ამ манипуляციას დაესვება თუ არა წერტილი. თორე ჩვენ ესე გებულობთ ორი სუბიექტის საუბარს, ერთხელ ნაციონალურ მოძრაობას და მასთან ასოცირებულს უყველას და უკვე პირდაპირ გამოაცხადა, რომ ეს არის ჩემი საკუთრებაო, პროპორციული სისტემა. ანუ თუ ეხა გამოვდივარ და ჩვენ საუბრობთ ამ პროპორციულ სისტემაზე, გამოძიოთ ჩვენ ვართ ნაციონალური მოძრაობის დანამატები და ამაში მაშინ მართალი გამოდის ქართული ოცნება. მეორე მხარე არის, რომ მე გაძლევთ 150 და ეს უნდა იყოს 25. მე ვთვლი, რომ ზოგადად რაც მალე მორჩება და რაც უფრო კონსტრუქციულად დამთავრდება ეს თემა, ეხა ისე რომ ნაცმოძრაობაც ნაკლებად დაკმაყოფილდება, ქართული ოცნებაც, იმიტომ რომ ეხა 150-ზე იქნება თუ იქ როგორი კომბინაციით, ეს ხო გაცილებით უარესი პირობაა ქართული ოცნებისთვის, ხო? რა მნიშვნელობა აქვს? დასავლელი პარტნიორები მე დარწმუნებული ვარ, რომ იმდენ ბერკეტს ფლობენ, რომ ქვეყანას საკმაოდ მძიმე სიტუაცია შეუქმნა ხელისუფლებას, რომ მას არჩევნების გაყალბებაც გაუჭირდება და მოსახლეობის ხარდაჭერაც გაუჭირდება. ამის ბერკეტები მათ გააჩნიათ. მაგრამ ოპოზიცია, ზოგადად პოლიტიკური ძალები ორიენტირებული უნდა იყვნენ ქართულ ოცნებას კი უნდა დაემსგავსონ დაპირებების არ შესრულებაში. აი დაპირებებს რომ მიცემენ, რა გარანტიებს მიცემენ, რომ იმ დაპირებებს შეასრულებენ. აი ეს არის მთავარი რა. აი ამაზე ვინც მალე გადავა, ის მოიგებს და მოიგებს ჩვენი მოსახლეობა საბოლოო ჯამში. ბატონ დავითი ბრძანებდა აფხაზეთში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით ქვეყანას, რომელსაც ტერიტორიული მთლიანობა გაქვს ასაღდგენი, კონსტიტუცია მიიღე, კონსტიტუციაში ჩაწერე, რომ ნატოსკენ სწრაფვა, ნატოში გაწევრიანებაა შენთვის უმთავრესი მიზანი და უმთავრეს მიზნად და ამოცანად ის არა გაქვს დასახული ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და აი ამ ნატოში გაწევრიანების კუთხითაც პრაქტიკულად ნაბიჯს კი არ დგამ. უკუსულა გაქვს გაკეთებული, როცა ნატოზე კი არა, ახლა ნატოში მიღებაზე არავინ გესაუბრება ევროკავშირის წევრობასთან დაკავშირებით პრობლემებს გიქვია უკვე. ბატონ გოჩა, ბარემ რადგან დაიწყეთ შეაფასეთ კიდევაც, რომ კიდე აღარ წავათოთ მე ბატონ მამუკას დრო. რა უნდა გაკეთდეს ამის შემდეგ? რა როგორ რომ ეს ხელისუფლება ვერც ჩვენი მოსახლეობის ზეწოლას, ვერც პოლიტიკური პარტიების და მათთან ერთად საერთაშორისო ზეწოლას ვერ გაუძლებს და მოუწევს მაინც იმ ნაბიჯების გადადგმა, რასაც ქვია საარჩევნო გარემოს გაუმჯობესება, საარჩევნო კანონმდებლობის შეცვლა, რაც მალე გააკეთებს ამას, ეს უკეთესი იქნება ვიდრე ასეთი განცხადებები 2, 4, შემდეგ 8, 10 თუ 12 სენატორისგან და კონგრესმენისგან არ ყოფილა და შემდეგ უკვე სახელმწიფო დეპარტამენტისგან
ოფიციალური განცხადებებიც უფრო მკაცრი არ მეუღიათ, ჯობია ეს გაკეთდეს, წინააღმდეგ შემთხვევაში ქვეყანას დავაზარალებთ სხვა კუთხითაც, როდესაც ინვესტიციებზე, ინვესტორზე ვსაუბრობთ, ინვესტორი სხვაგვარად ხედავს ამ მოვლენას, თუნდაც 4 და 10 სენატორი, როცა ან კონგრესმენი აფასებს ამ ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებს, სოდათ დემოკრატიისკენ უკუსვლას აფასებს ეკონომიკის ვარდნას, ის ხედავს, რომ ფული აქვს დასაბანდებელი, ამ ქვეყანაში არ დააბანდებს, სხვაგან დააბანდებს, ვინ აძალებს, რომ აქ მოვიდეს. ამიტომ ესეც საეგებიო საქმეზე, სარისხო საქმეზე არ წავა ბიზნესი. ამ კუთხითაც ქვეყანა დაზარალდება, დემოკრატიის კუთხით, ევროინტეგრაციის კუთხით, რომლის უკვე გარკვეული მინიშნებები გაგვიკეთეს, არა მარტო ნატოსთან დაკავშირებით, არამედ ევროკავშირთან დაკავშირებით, რომელიც რეალური იყო. ამიტომ უმთავრესი ამოცანა, როგორც არის ხელისუფლებისგან, ამ კუთხით გადადგმა პოზიტიური ნაბიჯის, რასაც საარჩევნო გარემო, საარჩევნო სისტემა ქვია და დემოკრატიული არჩევნების ჩატარება და უმთავრესი კიდევ არის 9 თვის მანძილზე ხელისუფლებამ არ ჩაიდინეს კიდე რაიმე გაუთვლელი და არათანმიმდევრული, არაადეკვატური ქმედებები, რომელიც ამ ქვეყანას ისევ დააზიანებს. ბატონ მამუკა, თქვენც რო შეაფასოთ რისი გაკეთება შესაძლებელი, თუმცა მოკლედ მაინც რო გამოიხმაუროთ ის, რაც ბატონმა დავითმა ახსენა, ბატონ გრიგოლ ვაშაძის განცხადებას გულისხმობ ამ შემთხვევაში. ბატონო. მაშინ მოკლის შეფასებით დავიწყებ, მაშინ უფრო სწორედ შევაფასებ ყველაფერს ერთად და არა აქვს არანაირი მნიშვნელობა, აბსოლუტურად არანაირი მნიშვნელობა არ აქვს თალაკვაძე კობახიძეს რას დაარქმევინებენ ამ საარჩევნო სისტემას პროპორციულს, გერმანულთან მიმსგავსებულს 150, არანაირი მნიშვნელობა არ აქვს იმას. ჩვენ ვიბრძვით იმისთვის და ჩვენ გვინდა ის, რომ არც ერთი პარტია საქართველოში არ მოვიდეს აბსოლუტური უმრავლესობით პარლამენტში. იმიტომ რომ ეს აზარალებს ქვეყანას. ამისთვის უნდა იბრძოდეს თითოეული ჩვენთაგანი, თითოეული მოქალაქე, თითოეული პარტია, თითოეული პარტიის წარმომადგენელი და სწორედ ეს არის საბოლოო მიზანი იმისა, რომ ამიტომაც მოვიტყობთ ჩვენ ამ პროპორციულს, თორე ჩაციკრულები კი არა ვართ, გინდა თუ არა პროპორციული უნდა იყოს. კი ბატონო, იყოს ახალი სხვა რაღაცა, რის შემოთავაზებაც შეუძლია, ოღონდ ისეთი რითაც იმდენ ხმას მიიღებს და იმდენი პარლამენტარი ეყოლება ყველა პარტიას, მათ შორის ჩემს პარტიასაც, რამდენ პროცენტსაც აიღებს არჩევნებში. ოღონდ ამისთვის აუცილებელი არის შეიცვალოს თუნდაც ის საარჩევნო გარემო, თუნდაც ის საარჩევნო სისტემა, რომ ჩატარდეს ნორმალურ პირობებში არჩევნები, რითაც შესაძლებელი გახდება, რომ პარტიას კონდეს თავის პარტიის წარმომადგენელს კონდეს, ესე იგი ხალხის წარმომადგენელს პარლამენტში კონდეს იმისი უფლება, რომ თავისი ინტერესები, თავის პარტიის ინტერესები და თავისი ამომრჩევლის ინტერესები დაიცვას. რაც შეეხება იმაზე საუბარს, რომ ესე იგი გრიგოლ ვაშაძის განცხადება, მე პრინციპულად აუარე ამდენჯერმე გვერდი ამას, მაგრამ ეს იყო გაკეთებული განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ პიროვნებამ გამოთქვა თავისი აზრი, ბუნებრივია ეს არანაირ გავლენას, დარწმუნებული ვარ, არავითარ გავლენას არ მოახდენს იმ ფორმატზე, რა ფორმატშიც მუშაობთ ჩვენ პროპორციული არჩევნებისთვის, პროპორციული არჩევნების მისაღწევად, იმიტომ რომ დღეს თითოეული პოლიტიკური პარტიისთვის არის თავარი ქვაკუთხედი და თავარი ამომავალი წერტილი საარჩევნო სისტემის ცვლილება, რისთვისაც ერთიანობა დარღვეული არ იქნება. ხოლო შემდეგ უკვე ვნახოთ რა და როგორ განვითარდება. გასაგებია. ბატონ გიორგი, ის რაც ბატონმა გოჩამ ახსენა, რამდენად არის ამის შესაძლებლობა, რომ მართლაც გაიზარდოს კონგრესმენთა რაოდენობა, ან ევროპარლამენტართა რაოდენობა, კრიტიკულად განწყობილ კონგრესმენებს გულისხმობს ხოდი. არაგონია, ეჭვმეპარება. მე რას გააკეთებს ამისთვის ხელისუფლება? მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლება ახლა უფრო ინტენსიურად დაიწყებს ინფორმაციის მიწოდებას, იმ რეალური ინფორმაციის მიწოდებას, იმ პროცესთან დაკავშირებულად სინამდვილე შემიდის. აი, კარგია, რომ ვაშაძის განცხადება ახსენეთ თქვენ. გრიგოლ ვაშაძეზე, ხო, საუბარი. მე არა, ბატონო დავითმა ახსენა. ხო, ბატონო, მე ვახსენე, მაგრამ გოჩას ნათქვამი რომ გამართეს როარ ასიზავენ. საქმე იმაში გახლავთ, რომ აი ისევ ეხმიანება სხვათა შორის იმ კონგრესმენების განცხადებაში არსებულ რაღაცა პოლიტიკური დევნის საკითხებს რა. ფაქტიურად აღიარა ის, რაც სააკაშვილმა თქვა, რომ მათი ორგანიზებული იყო ეს ყველაფერი, ეს 20 ივნისის, 21 ივნისის ამბები. ამაზეა ხომ საუბარი, ხო, ფაქტიურად ხომ ის штурმი, იქ რა თქვა, პარლამენტის აღების ცდელობა, იქიდან რო კიდე საშვების დაშვება და იქ ხალხი შემოსული იყო უკვე შიგნიდან და ასე შემდეგ. სცენარი უკვე ფაქტიურად გამართული ჰქონდათ და სახელმწიფო იმუშავა, როგორც უნდა ემუშავა ისე და ეს ყველაფერი სისხლიზღვა, რომელიც მოსალოდნელი იყო, დაამთავრა. ეხლა სააკაშვილი როგორ წუხდა ამაზე, თქვენ კარგად იცით. მაგრამ ამას თავი დავარნებოთ.
თავარი მომენტი ის გახლავთ, რომ ჩვენი სახელმწიფო არის რთული სახელმწიფო არის, თავის გეოპოლიტიკური მდგომარეობიდან, გეოგრაფიული მდგომარეობიდან და უამრავი პრობლემები აქვს. უდიდესი მტერი ყავს. ტერიტორიები ოკუპირებულია, მიდის ყოველთვის ფსიქოლოგიური შეტევა, ასე ვთქვათ, ეს ხალხის მოტაცება ამ საზღვრებზე და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ხდება, მაგრამ ამ ფონზე მაინც ისეთი პროცესები მიდის, როგორც არის ნატოსთან დაახლოება, ევროკავშირთან დაახლოება. თქვენ წარმოგიდგენიათ, ესეთი რამე არ მოხდარა საქართველოს ისტორიაში, რომ ნატოს უნდა საქართველოს ჩართოს შავი ზღვის უსაფრთხოების სისტემაში მაგალითად. გახსნა საწვრთნელი ბაზა. წარმოგიდგენიათ თქვენ, ხო? ჩვენ შეიარაღებას ვხებულობთ, ხომ? იცით, რომ ამერიკის სწორედ იმ კონგრესმენების გადაწყვეტილებით ხოთაშორის, რომელიც ასე ვთქვათ, ამ დაწერენ ხელს, იმათი დიდი ძალისხმევით ჩვენ გარკვეული ასე ვთქვათ, იარაღი მივიღეთ ოფიციალურად და ღიად, ხო? გარდა ამისა, მოგეხსენებათ, რომ ევროკავშირთან როგორი გააქტიურებულია ურთიერთობები, ხო? და ასე შემდეგ. ასე რომ პროცესი მაინც მიდის. ეს პროცესი, იმიტომ კი არა, რომ ჩვენ ასე ვთქვათ, მაინდა-მაინც შეერთებული შტატები, საქართველოს სახელმწიფო უსაფრთხოების სისტემა ყალიბდება ამით. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. და რაც ყველაზე ძალიან აწუხებს სხვათაშორის ჩრდილოეთ მეზობელს, რომელიც ყველაფერს შეეცდება იმისათვის, რომ 2020 წლის არჩევნები სხვათაშორის ძალიან მნიშვნელოვანია და მე მესმის იმ ამერიკელების და ევროპელების წუხილებს სხვათაშორის სწორედ ამ არჩევნებთან დაკავშირებით, რომ ეს არ იყოს წყარო დესტაბილიზაციისა ქვეყანისა. თუმცა ბატონ გიორგი, უნდა გითხრათ, რომ ამაზე უმთავრესი პასუხისგებელი თქვენ ბრძანდებით. არა, ხელისუფლება მე დარწმუნებული ვარ. პასუხისგებლობა ჩვენ ვიქნებით, ქვეყანა მაინც მიდის დავიზიტდე ხო? საქმე იმაში გახლავთ, მაინც ვითარდებოდა. უპრეცედენტო დიდი რაოდენობის დამკვირვებელი იქნება დარწმუნებული. როგორც ეუხტის მხრიდან, მაგალითად ჩვენ როგორც ევროპის სტუდენტთა პარტიის წარმომადგენლები საქართველოში და ასე ვთქვათ, ჩვენც მოვიწევთ ევროპარლამენტიდან ჩვენ მეგობრებს, რომელიც ასე ვთქვათ, შოთაშორის ერთ-ერთი მაკრიტიკებელი მწვანეთა პარტიის წევრი იყო, ხო? ბატონო? ერთ-ერთი გამკრიტიკებელი მწვანეთა პარტიის წევრიც იყო. არა, ის გახლავთ, ეგეთი პარტია არსებობს იმაში, ქალზე ლაპარაკობ, ჩეხზე, ხო? ეს არის მწვანეთა ფრაქციის წევრი, მაგრამ არა მწვანეთა პარტიის წევრი, ეს გახლავთ არსებობს ესეთი პარტია უცნაური დასახელების ხოთაშორის ევროკავშირში რა ქვიათ იმათ კაცო კარგი, თარავშავ, უცნაური დასახელების პარტია არის და ეს ხალი არის იმის ლიდერი და აგრესიულია ხოთაშორის აქაც იყო ჩამოსული და რატოღაც ძალიან აგრესიულად არის განწყობილი. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ ყველაფერი კარგად იქნება, დამკვირვებლების რაოდენობა ბევრი იქნება. ასე გაყალბების შანსი არ იქნება არანაირი და არც არ მგონია ვინმე მოინდომოს, იმიტომ რომ ქვეყანაზე მოაზროვნე, ასე თქვა და რაც შეეხება ჩვენ და თქვენ გჯერათ. მწვანეთა პარტიის, არა, ჯერა კი არა. იმ არჩევნებამდე მივალთ ამ სისტემით. რა თქმა უნდა მივალთ და ყველაფერი ძალიან კარგად იქნება, არავითარი რევოლუციები და ისენი, რომელსაც ახლა ეს ვიღაცის თავებში ხარშება რა. ერთი რამე მინდა გითხრათ. მე ხლა იმ მოლაპარაკებებში მწვანეთა პარტია არ მონაწილეობს, რაც გასაგები. როგორი ფორმაც იქნება, პროპორციული იქნება, შერეული იქნება, მწვანეთა პარტია მაინც მიიღებს მონაწილეობა. როგორი ფორმაც არ უნდა. გასაგები. სულთა მაჟორიტარული ზოგ გააკეთონ, მაინც მიიღებს. გასაგებია ბატონ გიორგი, დიდი მადლობა ბატონებო, დიდი მადლობა ამ საუბრისთვის, ამ თემებზე საუბრისთვის, თუმცა მე ვისურვებდი, რომ ეს კონსენსუსი მალე შედგეს და ჩვენ შევძლოთ საარჩევნო წელიწადს პროგრამებზე საუბარი და დაპირებებზე უფრო იმ კონკრეტულ საკითხთა გადასაწყვეტად, რომელიც ამ საზოგადოებას უფრო მეტად აწუხებს ჩემი ეს. კარგად ბრძანდებოდეთ, წარმატებებს გისურვებთ ამ მშვიდობის.